ამიტომ ივანიშვილს შეუძლია ეხლა დაელოდოს ბრიტანულ სანქციებს, ჩათვალოს რომ ზედ აწერია სიყვარულით რუხაძისგან. ხა ერთადერთი კაცია გარემოცვიდან, რომელმაც აჯობა ჭკუით ივანიშვილს. მიდასტურებენ რომ მან ითანამშრომლა სინამდვილეში. ხო, ძალიან უხეშერად რო ვთქვათ, ფაქტობრივად მის საფლავზე იცეკვა. კი, ზუსტად. და ამას კიდე ამ დროს აქვს ბოდიში და უკან გარჭობილი ის განათებული ირანის სფერებში ანძა და იმიტომაც იხვეწება ეხლა და ცოტა გვიან არის მე მგონი. და საერთოდ არსად აღარ იქნება მათთვის მარტივად საქმე. ყველგან იქნება მძიმედ ძალიან და სასოწარკვეთილების კიდე ახალი დონე რო დავინახოთ. მაგალითად გერმანიაში აქვს აბა რამდენი ბინა შეიძლება კონდეს? 186. რა? ხო. მარტო გერმანიაში? მარტო გერმანიაში. მიუტანა იმ გლუვს და უთხრა რომ ერთგული ვარ, აჰა ყველაფერი და არ დამიჭირო იმაზე, რაზეც მიჭერე რა. მაინც დაიჭირეს. ანუ დასკვნა რა არის, რომ ამ ძველ სისტემას ვერ ჩაანაცვლებენ? შანსი არ აქვს. ჩემი აზრით საბოლოოდ მაინც მოკლავენ ეგენი თვითონ. ჩემოდნის გარდა მან ხა არაფრის შანსი არ აქვს. ქეში და ჩემოდანი. იმას როცა ეგეთი სახე აქვს, ესე იგი ამას ძალიფეხი უკვე სამარეში აქვს, ხო და კალაძეზე მე ჩემი აზრი მაქვს დარწმუნებული ვარ რომ მაინც დაიჭერს. არის ორი, ერთი არის რომ ბოლომდე გაპარსავს და გაუშვებს. და იცის რომ კიდე მოდით სანქციები და ამიტომ ქეში უნდა გიჟივით. ცოტა ქვერ გავიგე, რისი თქმა უნდათ. ჯვარი წერი ეგრო გაიგო შენ ისეთივე უნდა იყო და მე ესე ვფიქრობ, რომ მეორე ნაწილი ბევრად უფრო საინტერესო იყო. მოგესალმებით, ეს არის პლატფორმა მისმინე, გადაცემა აქცენტები, მე ეკა კვესიტაძე ვარ და სანამ ჩვენ გადაცემას დავიწყებთ, მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და ლაიქოთ ჩვენი პოდკასტები, აქტიუროთ კომენტარებში, გამოყვათ Facebook-ზე და Instagram-ზე, რადგან ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი არხის პოპულარიზაციისთვის. მოკლედ, მაყურებელთა მოთხოვნით დღეს გვაქვს მეორე სერია გივით არგამაძესთან და გარდა ამისა, რადგან გვინდოდა გვესაუბრა იმ უბედურებებზე, რომელიც ბოლო პერიოდში ქართულ ოცნებებს დაატყდა თავს, ამაზე უკეთეს დროს ვერ ვიპოვიდით ამ ინტერვიუს მეორე ნაწილის ჩასაწერად. ასე რომ გივი მოგესალმებით, დიდ შესავალს არ გავუკეთებ, იმიტომ რომ როდესაც ესეც საინტერესო სტუმარია, მაყურებელს არ უყვარს დიდი შესავლების მოსმენა, პირდაპირ გადავიდეთ იმ კითხვაზე, რომელიც არის დღეს ყველაზე აქტუალური, ვისაუბრებთ იმედის და პოსტივის დასანქცირებაზე, განსაკუთრებული მნიშვნელობა რასაკვირველი ამ შემთხვევაში აქვს იმედს, რომელიც იყო უზარმაზარი და არის ჯერჯერობით იმედია მცირე ხნით შეინარჩუნებს ამ დომინანტობას ქართულ სატელევიზიო ბაზარზე. ეს პროპაგანდისტული მანქანა, რომელიც დაასანქცირა დიდმა ბრიტანეთმა ოცნებაში, არიან ძალიან შეშფოთებულები, ეს არის მათთვის ალბათ ყველაზე დიდი განსაცდელი, რაც თავზე დაატყდათ, იმიტომ რომ პროპაგანდისტული მანქანა ქართული ოცნების მთავარი საყრდენია. ასევე შემდეგ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ მომდევნო მნიშვნელოვანი თემაც რო დავაანონსოთ, ეს არის ის კრიმინალური მართლობის სისტემა, რომელიც ივანიშვილის მოსვლის დღიდან იქმნებოდა ქართულ ოცნებაში, მის სათავეში იყო ფარცხალაძე და ლილუაშვილი და ჩვენ ვხედავთ, რომ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ეს სისტემა შრეებად დაიშალა და გივის აქვს ძალიან საინტერესო შეფასებები, რამდენად დიდი დარტყმა ამ სისტემის მოსვლა ქართული ოცნებისთვის. მოკლედ, დღეს უნდა ვილაპარაკოთ ქართული ოცნების გასაჭირზე. გივი მოგესალმები კიდე ერთხელ. ხო, დავიწყოთ იმით, რომ ბრიტანეთმა სანქციები დაუწესა ორ პროპაგანდისტულ არხს, იმიტომ რომ ისინი მოიხსენია როგორც რუსული დიდი დეზინფორმაციის მანქანის ნაწილები, რომლებიც რუსულ დეზინფორმაციას ავრცელებენ და ძალიან დიდი პრობლემა გახდა ეს ქართული ოცნებისთვის, მათი კომენტარებიდანაც ვხედავთ. პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ეს, რომ რაზე დასანქცირდა იმედი რა. იმიტომ რომ ეს არის ზუსტად წერტილში გარდყმული, ეს ყოფილიყო რაღაც თქვა უფრო ვიწროთ საქართველოზე, ხო, შეიძლება კიდე ნაკლები გამოხმაურება ქონოდა. დასანქცირდა ზუსტად იმაზე, რაც უნდა დასანქცირებულიყო, ანუ რუსული პროპაგანდის გავრცელებაზე და მნიშვნელოვანია, რომ უკრაინის ჭრილში იყო ეს ყველაფერი ნათქვამი, იმიტომ რომ ალბათ აი
ამაზე საზიზღარი ქმედება, რაც შეიძლება ამ პერიოდში ჩაიდინოს ესეთმა წარმონაქმნმა არ არსებობს, ხო? ანუ იქ სადაც პირდაპირ უკვე ცხელი ფაზით უპირისპირდება ერთმანეთს ცივილიზაცია და რუსეთი აი იქ ზუსტად იქ არ დგანა რუსების მხარეს და ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ზუსტად რომ აი ესე დასანქცია. რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო პირველ რიგში იმედი და არა პოზიტივი სასიამოვნოა, ასე ვთქვათ, სასიამოვნო დანამატია, მაგრამ ადრეც თქვი. აქ თავარი არის იმედი და ყოველთვის იყო თავარი იმედი, დანარჩენი ყველაფერი არის კოპირებული იმედიდან და ვთქვათ, დედა ორგანიზაციის ფუნქციონირების შევიწროება და იმედია საბოლოოდ შეწყვეტად ამ ყველას დანარჩენს მოათავებს ერთი ხელის მოსმით. ეხლა იმედის თვითონ პროცესს რაც შეეხება, ალბათ მნიშვნელოვანი არის, არ ვიცი, ხა რამდენად ჯერ არის ეს ინფორმაცია გავრცელებული, მაგრამ მე ვიტყვი, იმიტომ რომ გადამოწმებულად, რასაც ვიძახი მართლა ყოველთვის ვცდილობ გადავამოწმო პირველ წყაროებთან, ასე ვთქვა და ისე ვთქვა. ნუ ალბათ ყველას აინტერესებს რანაირად მოხერხდა ის, რომ რუხაძე, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამ სიტუაციიდან გამოძვრა, ხო? წიმს წრებად გადააფორმა ეს ყველაფერი და ვიწა ჯაფარიძეც პოზიტივის შემთხვევაში. ანუ რატო იცოდა, ხო? ჩვენ ბრიტანელი პოლიტიკოსების და მთავრობის წარმომადგენლების გამოსვლებში მოვისმინეთ, რომ წინასწარ სანქციებზე არასდროს არ საუბრობენ, რომ რაღაცა მზადება არ მოხდეს, ასე ვთქვათ და უცბად მიიღონ ეს ინფორმაცია. ამ შემთხვევაში ჩვენ ვნახეთ, რომ აშკარად იცოდა. ხო, იმიტომ რომ რუხაძეს აქვს ძალიან კარგი კონტაქტები ლონდონში და ყველაზე ჭკვიანი იყო მათ შორის. ესეც თალსახად შეგვიძლია ვთქვათ და ორი დღით, ანუ დასანქცირებიდან მეორე დღეს ისტერიკა ატეხა, რომ რატო ვარ რეესტრში ისევ სამეთვალყურაო საბჭოში. ხო, იმიტომ რომ მისი აზრით ეს ყველაფერი უკვე მოგვარებული ქონდა და არ უნდა ყოფილიყო. და ესეც მნიშვნელოვანია, რომ პრინციპში იმ დღეს იყო, ხო, როცა გამოცხადდა. ამიტომ წესით რადგან იყო, მაინც მის მიმართაც ეს სანქციები უნდა ამუშავებულიყო, მაგრამ არ ამუშავდა, ხო? მე ამოიღეს მართალია, მაგრამ იმ მომენტში იყო. რატო ხდება ეგრე, რომ კიდე ერთხელ გამოძვრა რა. ლოგიკურადაც ნახოთ რატო ხდება აი ესე. ხო, ნუ მე ლოგიკური ეჭვი რაც გამიჩნდა, გადავამოწმე და ნუ რა ვიცი, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამას მიდასტურებენ, რომ მან ითანამშრომლა სინამდვილეში. ანუ კალიბრაცია იმისი, აი ზუსტად როგორ უნდა დაესანქცირებინათ იმედი, ამაში დაეხმარა. მაგრამ არა მარტო იმაში. ანუ მან მაქსიმალურად ითანამშრომლა ყველა მიმართულებით, მათ შორის ივანიშვილის მიმართულებით. ამიტომ ივანიშვილს შეუძლია ეხა დაელოდოს ბრიტანულ სანქციებს და გაითვალისწინოს, რომ ის სანქციები, რომლებიც მიუვა, ჩათვალოს, რომ ზედ აწერია სიყვარულით რუხაძისგან, იმიტომ რომ ეს მის ინფორმაციებზე დაყრდნობით იქნება მნიშვნელოვანი წილად. და ასევე მან უთხრა ვიწა ჯაფარიძეს, ახლა ეს ხო წარმოუდგენელია, რომ ვიწა ჯაფარიძეს გაეგო საიდანმე, რომ მოდის სანქცია, ხო? თუ არა რუხაძისგან განსხვავებით, მაგისი კოგნიტური შესაძლებლობები და არც კავშირები ვიქტორ ჯაფარიძეს არ აქვს. ოჯახის წევრები და ასე შემდეგ ლონდონში ცხოვრობენ მშვენივრად და ნუ რა ზოგი სწავლობენ თუ რას აკეთებენ, არ ვიცი, მაგრამ არ ქონდა ნამდვილად ამის ეს. ამიტომ ნუ ესეც ცნობილია, რომ მასაც რუხაძე მიეწოდა ეს ინფორმაცია. ნუ აღარ ვამბობ იმაზე უკვე, რომ თავის თანამშრომლებს როგორ მოექცა, როგორ გადაუხტა უცებ და შეატოვა ეს ყველაფერი. ფაქტობრივად მიყიდა 1000 ლარად კარგი გემრიელი სანქციებია. კი, 1000 ლარად კი არა, ეს დღეში იყო, რომ იგით ფულსაც მიცემდა კიდე ოღონდ წაეღო ვინმეს, ხო? არა, ხო და აბა მიყიდა 1000 ლარად სანქციები. მიყიდა დაუყვა ისინი, ხო, ვიზიც გააფორმა, ნუ ის რაღაცა ისეთია, მაგრამ თუ რამე აქვს, ისინი დაუყულები არიან, ხო? ეს თანამშრომლებიც დატოვა ეს ხალხამშრალები. ხალხამშრალები ხო უსინდისოდ ექცევა, ხო, როგორც მინიმუმ ბანკი აქვს, ხო, თუ მაინდა ვინმე უნდა გარისკოს. მაგათთვის ფულის გადახდა გარისკოს თავისი ბანკით, ხო?
არა, ეგ კი არა ქართულს არ რისკავს და ქართულ არ გარისკავს. ანუ მეტი საქმე არა აქვს ქართულს არც რუსხაძესაც მეტი საქმე არ აქვს გაქცეულ რუსხაძეს რაღაც ჩაძირისთვის განწერული გემიდან გაქცეულ რუსხაძეს რომ ეხა ისა თავის ანუ უბრალოდ აი ძალიან ლიბერტი ბანკი გახვიოს შარში უდიდეს შარში იმიტომ რომ ნებისმიერი ბანკი ვინც გადაწყვიტავს რომ ბრიტანეთის მიერ დასანქცირებულ კომპანიას მოემსახუროს არის უდიდეს შარში ისიც ჩაიძირება ეგრევე და უბრალოდ ივანიშვილს მინდა უთხრა გლუვს უბრალოდ არ დავუძახე მაგრამ რომ გლუვი კიდე იმიტომაც არის რომ ანუ აი ეს სიამოვნების და ბედნიერების ხანა ხო გათავდა ამოიწურა როგორც იქნა რაც მას მიანიჭა რუხაძემ ამ თავისი ანტაგონისტის ოჯახში ფაქტიურად რა ვიცი ტაშპანდურის გამართვით ხო ოღონდ პატრი პატრკაციშვილის ოჯახში ხო კი პირდაპირ და ეს იყო მისი მთავარი ბედნიერება მთელი ამ წლების მანძილზე ხო ძალიან უხეშერად რო ვთქვათ ფაქტობრივად მის საფლავზე იცეკვა კი ზუსტად ესე იყო რა ოღონდ აი იმდენად დიდი სურვილი ქონდა ამისი რომ მაშინ ვერ გაითვალისწინა ნუ ალბათ არც ჩაეტეოდა იმ თავის ნახევარ ნაოჩი ამდენი ერთად გაფიქრება მაგრამ რომ ეს რო შეიძინა ხო შეიძინა ბოდიშია თავის ქაქიანად ხო და ეხა ეს ბედნიერება გავიდა და დარჩა ქაქი მარტო იმიტომ რომ რა ვიცი მოეკითხა მაშინ თქვათ იგივე გოგი ჯაოშვილისთვის რომელზეც ეს იმედი ბადრის დროს იყო ხო გაფორმებული რომელიც იძახდა რომ აი ხელი რატო არ მომწყდა ეს იყო ერთადერთი კაცი რომელიც მივიღეთ სივის მიხედვით და ეს სივი მე შეუტანი ბადრს ხო და მოგვიყავი რუხაძესე ანუ ეს ჯაოშვილი იყო პატარკაციშვილის კაცი რომელმაც აიყვანა მასზე იყო გაფორმებული იმედი იყო გოგი ჯაოშვილზე გაფორმებული ხო და რა პრობლემა ქონდა ნუ მაშინ რატომაც ამ ბადრის მოუნდაო რომ მოდი ერთი კაცი ავიყვანოთ მართლა სივითო რა ეხა რუხაძეს ასე თუ ისე ვიცნობდით ყველანი ხო და რაღაც ერთმანეთს ვეუბნებოდით რომ რა ჭირს ამას რომ აი მთელი წინა ცხოვრება დადიოდა უბრალოდ დადიოდა ყველგან საზღვარგარეთ ყველა ფირმაში ყველგან იღებდა რეკომენდაციებს და ქონდა ძალიან ბევრი ეს რა ამ გოგიმაც ეგ თქვა რომ აი შევიტანე ამ ხელა კიპა იყო რა და შევიტანე ბადრიმ თქვა რა კაია ეს იყოს და იმ დღიდან აი აგვერია ყველაფერიო ანუ ყველა დაიწყო ეს ინტრიგები მოსპო იქაურობა რა ვიცი რომ თვითონ გამეფებულიყო ყველას არმა დაუდო ყველას რაღაცა გაუკეთა და მოკლედ მაქსიმუმ ყველა გადააგდო გადმოაგდო და მოირგო თავის თავზე ეს ყველაფერი და ეგ უნდა ცოდნოდა ანუ შენ ამბობ რომ დარწმუნებული ხარ რომ უბრალოდ რუხაძემ გააცურა ივანიშვილი ამჯერად რუხაძემ ეს პერიოდი მაქსიმალურად იხმარა გლუვი ხო მაქსიმალური პოლი გააკეთა ყველაფერში გინდა იმ ცემენტში გინდა თვითონ ამ იმედში იმაში გააკეთა უზარმაზარი ფული ბოლოს გადაუფორმა ეს ცემენტიც ყველაფერი ერთ-ერთი რაც ვერ მოიცილა ძალიანც კი უნდოდა ამ ბანკის მოცილებას მაგრამ არ იყიდა ჯერჯერობით ხო არ იყიდეს და ეგ არის და ჩატყდა, ოღონდ ისე ჩატყდა, უბრალოდ კი არ ჩატყდა, კიდევ ამბობ, ყველაფერი მოუყვა, ამაში მიიღო ინდულგენცია, რომ აი ხა არ ეკარებიან, თორე ლოგიკა იმაში, რომ რუხაძეს რატო არ ეხება და როგორ მოასწრო საერთოდ გაძრომა, სხვა არ არსებობს უბრალოდ, ხო? რანაირად. ან როგორ გაიგო და წინსწრებად როგორ გამოძრა ყველაფრიდან, ხო? იმიტომ რომ ითანამშრომლა. მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეხლა ერთადერთი კაცია გარემოცვიდან, რომელმაც აჯობა ჭკუით ივანიშვილს. აჯობა და ამაც ჭკუა ქონოდა, რაც არა აქვს კიდე ერთხელ ვამბობ. ბატონო ბიძინა, უნდა მიხედოთ რუხაძეს. არა, მე რაც ვამბობ, ხო ეხა აი იმ ინტერვიუს მეც უნდა მიმხდარიყო გლუვი რაც ხდება, ხო? იმ ვასიკო მაღალაფერიძესთან ერთადერთი კაცი იყო, ვინც კიოდა რომ არ გესმით ეს რა არის სანქციები. ამიტომ რომ ამად არ ესმით მართლა, ხო? ეგ არის სწორი მიდგომა. სანქცია ძალიან საშუალო, ჩვენ არ დაუსანქციებიათ. დაასანქციეს ერთი თუ ორი ადამიანი რეალურად ფინანსურად და გადავაგორეთ. ძალიან საშიარო ფინანსური სანქციები და თუ არ გძლებთ საშიარო, შეხედეთ რა მოვიდათ რუსებს, რა მოვიდათ იმ ხალხს, ვინც რეალურად დაასანქციეს. აი ხა არ დაგიმალავთ, რომ ძალიან ტყბებიან პროცესით, იმიტომ რომ თვითონ პროცესით. აი გამოცხადებიდან დღემდე როგორ ნელ-ნელა ხვდებიან რა არის სინამდვილეში. ქონდათ ეს გამოცხადების დროს ცდელობა კიდე ბაქი-ბუქის და ეს სახეები რო უფუჭდებათ ნელ-ნელა, იმიტომ რომ
დიდ ინფორმაციას ესენი ერთდროულად ხო ვერ ამუშავებენ და ეხლა ნაწილ-ნაწილ იღებენ ამას, რომ სინამდვილეში აი რასაც კიოდა ეს რუხაძე ეგ არის სანქციები და არაფერი გამოსაძრომი დიდი ხვრელები არ რჩებათ. აი ხარო ცდილობენ რომ ეხლა ბანკს არა იმას გააკეთებენ კიდე და ის ჩემოდნის გარდა მან ხა არაფრის შანსი არ არის ქეში და ჩემოდანი არანაირი ბანკი და იქ კიდე ბევრი რამე მიყვება მაგას დარწმუნებული ვარ ისევე როგორც სხვა შორის ნახე მაგის განცხადება და კი ერთის მხრივ რო შეხედო მოგეჩვენება რომ სწორია იქ რაღაც ვალდებულებებზე როცა არის ლაპარაკი ამ ტრანსლირების მაგრამ არ არის ეს იმედის შემთხვევაში მინიმუმ არ ვიცი პოზიტივზე ეგრე არის თუ არა იმედზე და რუსთავზე არ არის იმიტომ რომ ესენი არის ფასიანი ხო სილკზეც და მაგთიზეც შენ რო იყიდო პაკეტი არის ფასიანი ეს იმედი ჩვენ ვყიდულობთ ამას სილკისგან ან მაგთისგან და ისინი უხდიან ფულს და ეხლა ფულის გადახდა სილკის მხრიდან და მაგთის მხრიდან იმედისთვის არის დანაშაული და მათზე აუცილებლად აისახება. ასე ვთქვათ ინტერნეტის მიწოდებაზეც იქ კიდე სანახავი არის როგორ ხდება ეს და როგორ ხდება ანგარიშტორება. ამიტომ არც მანდ იქნება მარტივად მათთვის საქმე და საერთოდ არსად აღარ იქნება მათთვის მარტივად საქმე. ყველგან იქნება მძიმედ ძალიან და ამას თვითონაც ხვდებიან აი ეხლა ეხლა გუშინ წინ არ ხვდებოდნენ ეხლა არა გუშინ წინაც ქონდათ ეს ისტერიკა ქონდათ და დღეს და ისე დაგვირგვინდა ეს იმით დაგვირგვინდა ეს ისტერიკა რომ ივანიშვილი ჩამოვიდა საიდიდან და დაესწრო ამ პარტიის ხდომას. ხო, აი ეგ მინდოდა კიდე მეთქვა, აი სახე ხო ნახეთ. ამ პოლიცაბჭოზე, ხო? დაახლოებით. ხოჩერის იცი როგორ ეგეთი სახე ქონდა? გავრილოვის მერე დაახლოებით. გავრილოვის შემდეგ ხო ქონდა, ანუ რამდენჯერმე გვახსოვს ესეთი სახე ივანიშვილის. ერთი იყო რომ წააგო პირველი საპრეზიდენტო ტური და ქონდა ეგეთი სახე შენ მაშინ ციხეში იყავი, როდესაც ჟურნალისტმა არჩევნების ადგილობრივი არჩევნების დღეს, ეგრეთ წოდებული არჩევნების დღეს კითხა, რომ ელოდებით თუ არა ბრიტანულ სანქციებსო და აი მაშინ ქონდა ესეთი სახე. მე მაშინ ვიყავი ციხეში, ეს სახე ვნახე. ვიწყებთ, ბიჭებო, როგორ ახართ? ბრიტანულ სანქციებს ელოდებით. ბატონო ბიზნე, შეგიძლიათ დაიწყოთ განცხადება. სალომ. ბატონო ბიზნე, ჩვენივრად და იქაურ კამერას ჩემი მოსაზრებები მოახსენე ამაზე. რა უთხარი. თუ ხეში ფორმით ძალიან. ისე შეუძლია ჩანაწერი მოითხოვოს თუ აინტერესებს და ნახოს იქ. ხო და დღეს დაესწრო და მე მინდა ეხლა აქ ხო არა მაგაზე მინდა ვთქვა ეს სახე არის კრებითი ახლა ეს არ არის მარტო ამ სანქციების გამო იმიტომ რომ მას როგორც ხდება ხოლმე უბედურებები მიეწყო ერთმანეთზე და იმიტომ აქ ხა ესეთი სახე და ზოგადად სხვა შორის რო იცოდეთ სინამდვილეში მისი ნამდვილი სახე ეგ არის აი ეს ლეგენდა მის ირგვლივ ნელ-ნელა იფანტება და იმედი მაქვს რომ მალე გაიფანტება ბოლომდე ეგეთი სახის ადამიანი ეგეთი იყო რუსეთში ეგეთი იყო აი რო ნახეთ არაბთან ხო აი რო შესწინებდა უკანალში პირდაპირ და დახოხავდა მუცელზე ეგ არის ნამდვილი გლუვი ეგ არის ეს დანარჩენი არის სულ ლეგენდა რომელიც მარტო საქართველოში შეიქმნა მარტო აი იმის გამო რომ გაუწყვა ყველა მაგას თორე არც აპირებდა და არც წარმოედგინა არასდროს და ეხი იმედია ეს გაწოლილებით დაინახავენ აი თავისი იატაკიდან ამ სახეს და ნელ-ნელა იქნება წამოდგომა რაღაცნაირად იკისრონ არ ვიცი იმიტომ რომ ეს არის რისგან შედგება ახლა ეს ყველაფერი ხო ერთი ნუ ეს საერთოდ საოცარი ამბავი იყო რომ დაიბარეს ეს რა ქვია ეს რაღაც არასწორი ტურა რო ყავს ეს დინარად დაიბარეს სპეციალურად იმ ამერიკაში და ძირითადად ჰქონდათ ორი თემა. ერთი ირანი, რაზეც ელაპარაკენ ძალიან მკაცრად, ძალიან. ნუ რა ვიცი ეს. რაღაცნაირად რბილად რო ვთქვათ, აუხსნეს რომ უკანალს გადააკრავენ სახეზე თუ კიდე გააგრძელებენ ესენი ირანზე ეგეთ მოქცევას რა, იმიტომ რომ იქ რაღაც გადაწყვეტილებები უკვე არის მიღებული, რაშიც საქართველოს ფიგურირებს და ის გადაწყვეტილებები აუცილებლად აღსრულდება და ესენი თუ ხელს შეუშლიან, ანუ ის არის გადაწყვეტილი და ესენი კიდე იქნებიან თუ არა, ეგ არ არის გადაწყვეტილი და ეგ აუხსნეს. და
და მეორე იყო ნარკოტრაფიკი, რაზეც ამდენი ხანი ველოდებოდი, რაზეც უთხრეს, რომ ყველანაირ ზღვარს გაცდა ეს ყველაფერი და იქნება ძალიან მკაცრი რეაგირება. და ეგ ყოფილა უკვე საქართველოში ადრე, როცა მისმა ანტაგონისტმა ბადრიმ და ბერეზოვსკიმ მოახერხეს ეს ნარკოტრაფიკის აქ გაყვანა, მაშინ გაჭრა. თამაზაშვილებთან და ახათ არგამაძესთან და კალაშოვთან და ემათთან ერთად პანკისიდან. ხო, მაშინ ამერიკელებს მოუწიათ ველზე მუშაობა, ის უფლებაც არ ქონდათ და მე ვიღაც რადგან არ იყვნენ, მაგრამ არ იყვნენ, ეს დაბრალდა ალასანიას რომ აგანქნა ეს ყველაფერი, ხო. ხოდისა და აღჭურვილის ხო, პროგრამა ანუ რეალურად ეს იმდენად კინეული თემაა, რომ მაშინ იყო ეს ეხლა, როდესაც მექსიკის კარტელებს ზეომებიან და რაღაცა უცებ რაღაც საქართველოში ესეთი რაღაცის კეთება, ესე უპარაგონოთ, ამას რო არაპატიებდნენ, ეგ გასაგები იყო. ხო და აი ეს ყველაფერი ელაპარაკენ, ირანზე პირველ რიგში. და რა გამოვიდა, რომ ეს ჩამოვიდა საქართველოში, მაგრამ უკავშირი ხო არა აქვს. ანუ დინარაძე ხო ვერ იტყოდა რომ გლუვო ჩამოვედი და აი უნდა გითხრა არ ხდება ეგრე ის გლუვი როცა მოინდომებს იტყვის რომ აბა ის თუ ჩამოვიდა მომიტანეთ და რაღაცა აბა ისა ხო და აი ამ დროის გამოვიდა საერთოდ კატასტროფა აი ეს ყველაფერი აუხსნეს ეს ტიპი ჩამოვიდა საქართველოში და იმ ღამეს აანთეს ანძა ირანის ფერებში რა და ეხლა მივიდნენ და აუხსნან იმ ამერიკელებს რომ ეს იმიტოა რომ გლუვთან უკავშირი არ არსებობს ხო ყველა გაიგებს ამას იქ როგორც უნდა გაიგოს რომ გლუვმა არ მოგვისმინა და პირიქით ჯიბრზე აგვინთო ის ანძა ირანის ფერებში და ამაზეც მიიღებენ შესაბამისად ამიტომ ეს არის კიდე მაგ სახის განსაზღვრელი ერთ-ერთი ამბავი და აი ეს შეკრებითი არის რა ბევრი მიმართულებით აქვს უკვე ეს პრობლემები და ამიტომ ამბობ რა ძალიან მნიშვნელოვანი კიდე ერთი ხო მაგალითად ბაჩიაშვილის ამბავი. ხო ვიღიდით რომ ესე გაფრონდა რომ აი ჩამოიყვანა აწამა და იქამდე მიიყვანა რომ იმან დათმო ბოლო-ბოლო. არაფერი ზოლოლო ეგრე საერთოდ არ იყო. იმიტომ რომ ის იჯდა და იყო მზად მჯდომისთვის, ხო? და რა მოხდა სინამდვილეში? ამან რომ დაინახა ამ გლუვმა რომ ეს ბიტკოინი უფასურდება, მერე მიხვდა რომ რამე მაინც შემრჩეს. და იქით ეღვაწებოდა კიდე და იმის პირობებზე დათანხმდა და ისე გამოუშვა, თორე ამის პირობებით კი არ გაუშვია. აი ეს ვითომ დიადი და მრისხანე და რაღაც ეგ ხო არის სინამდვილეში, აი კაპეიკის მონა. თავისი ვალუტა ხო კაპეიკი, მაგაში გადაყავს ყველაფერი, იმიტომ გონია რომ ძალიან ბევრი ფული აქვს, თორე აი 6 მილიარდი გადაიყვანა ამ კაპეიკებში და ჩათვალა რომ იმდენივე ფული აქვს, რაც მაასკს, თორე ნუ რა არის ხა 6 მილიარდი ხო სადაც უნდა რომ შეეტენოს დიდკაცებში. იქ არაფერი არ არის 6 მილიარდი. მაგრამ მაგას ვამბობ რა, აშკარად გადაყავს ამ კაპეიკებში და მე ბევრი გამოდის. აი ამ კაპეიკის მონამ დაინახა რომ ხა ეს ბიტკოინებიც ფშიკ და გაუქრება საბოლოოდ და პირიქით იქით ეხვეწა რომ რაღაცა მოდი ისეთი დილი დავდოთ რომ რაღაცა შეგვრჩეს რა ორივეს და ეგრე გამოუშვა. ამიტომ არაფერი დიადი ეგ ტიპი არ არის. ამ კაპეიკისთვის გაუწვევა იმასაც რა ქვია რა გვარია ეს რომ ვინც გამოუშვა ბაჩიაშვილსაც და ვისაც გინდათ იმას გაუწვევა და გაუწვა აგერა ხო და კიდე ერთხელ ამბობ რა მე იმედი მაქვს რომ ადამიანები დააკვირდებიან ამას და გაიფანტება ეს მისი როლი სრულიად ხელოვნურად მხოლოდ საქართველოში შექმნილი ლეგენდა რომ ეს რაღაცა არის არაფერი არ არის ნოლია აი ბუბლიკის ხვრელია მაშინ რატო გამოვიდა ის რაც გამოვიდა საქართველოში ამაზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკოთ აი ერთი რამე მინდა ვთქვა რომ სახე რო აღარა აქვთ თქვი რომ ესე იგი ჩამოვიდა თიდან რომ დასწრებოდა პარტიულ შეხვედრას და აქ მოკლედ განცხადებები გაკეთდა გამოვიდა კობახიძე და ეს განცხადება მინდა წავეკითხო იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებაა რაც შეეხება ამერიკას ანუ ეხლა ბრიტანეთმა ხო დაასანქცირა ეხლა თქვენს რომ ისევ ამერიკის იმედი აქვს და ეს როგორ ხდება ამის ფორმულირება ცოტა რთულად მაგრამ მაინც შეგვიძლია მივყვეთ ლოგიკას რაც შეეხება ამერიკას ჩვენ კვლავაც ვინარჩუნებთ იმედს რომ ეგრეთ წოდებული deep state-ის წინააღმდეგ დონალდ ტრამპის მიერ დაანონსებული ბრძოლა ამ უკანასკნელის გამარჯვებით დასრულდება
ამის საუკეთესო დასტური საქართველოს მიმართ ამერიკული ადმინისტრაციის დამოკიდებულების ცვლილება იქნება. ანუ როგორც კი ამერიკა დაიწყებს დალაგებას ივანიშვილთან, ესე იგი უკვე ვიცით, რომ მან deep state-ი დაამარცხა. თუ არ დაიწყებს ივანიშვილთან ურთიერთობას ტრამპის ადმინისტრაცია, ესე იგი ნიშნავს, რომ ტრამპის ადმინისტრაცია ისევ deep state-ის მონაა. ეს წერია ამ განცხადებაში. ან თემ სოფლიო ელოდება ხა იმის, რა ქვია, პერუში ნაპოვნი თიხიდან გამომწვარე ღამის ხოთანი რო უდევთ და პარლამენტის თავმჯდომარეს რო ეძახიან. აი ის როდის იტყვის, რომ ნამდვილად ებრძვია მართლა. დაამარცხა deep state-ი. სოფლიო ამის მიხედვით შეაფასებს. ეხლა ცოტა რთულდება ქვეწყობილი წინადადებების წყობა. საქართველოს ღირებულებითი თანხმედრის ფონზე საქართველოს მიმართ ამერიკის დღევანდელი დისტანცირებული პოზიცია ალოგიკურია და არაერთ კითხვის ნიშანს ბადებს. საქართველოს მიმართ დამოკიდებულების ცვლილება დაადასტურებს, რომ deep state-ის წინააღმდეგ გამოცხადებული ბრძოლა არა მოჩვენებითი მოვლენა და არაფორმალური ძალების რებრენდინგის მცდელობაა. ცოტა ქვერ გავიგე, რისი თქმა უნდათ. არამედ გულწრფელი და რეალურია. ჯვარი ეგრო გაიგო შენც ისეთივე უნდა იყო და ჩვენ კლავაც ვინარჩუნებთ ოპტიმისტურ მოლოდის, ყველაფერს უახლოეს მომავალში მოეფინება ნათელი. ეხა ეს ვის ელაპარაკებს? ჩემს მაინტერესებს ვის ელაპარაკებია. აი საერთოდ ეს ბოდვა ანუ მე რამდენი ბოდვას ვთქვა. ეს ცოტა რას მაგონი? უკვე მოსაწყე ეს ბოდვაც ძალიან მოსაწყენია, იმიტომ რომ სულ ერთი და იმდენად ავტომობილსუხის რეჟიმში აქვს, რომ აი გონია რომ დაასაფლო, მიწიდანაც მაგას იტყვიან კიდე, რომ აი ჩვენ ველოდებით, როდის დაადასტურებენ deep state-თან ბრძოლა რომ მოიგეს. აი, წარმოუდგენელია. ეხლა სასოწარკვეთილების კიდე ახალი დონე რო დავინახოთ. აქამდე ვიცით, რომ ესე იგი ლობისტური კომპანია, რომელიც ივანიშვილს ყავს ამერიკაში, დადის სახელმწიფო დეპარტამენტშიც, თეთრ სახლშიც ეხვეწება, რომ არაფერი არ გვინდა, ბატონ ბიძინას მოუხსენით სანქციები. აი მეტი არაფერი არ გვინდა და ნებისმიერ, ასე ვთქვათ, დილზე წამოვალთ. აი ნებისმიერ ამაზე დაგთახდებით. ეს ეხლა ეს კულუარებში იყო ცნობილი და ნუ ჩვენი ამერიკული წყაროებიდან ვიცი რაც თვითონაც დაადასტურეს ამ განცხადებით. სანქციების მოხსნა ბატონი ბიძინა ივანიშვილისთვის საერთოდ არ არის რელევანტური, ანუ აღარ უნდაო სანქციების მოხსნაო. ჩვენთვის რელევანტური არის სტრატეგიული ურთიერთობის განახლება. აქ უკვე ხვეწნაზე გადავიდნენ, რომ აღარც ის სანქციები არ გვინდა, ოღონდ სტრატეგიული ურთიერთობა განაახლეთ ჩვენთან. ანუ ეხა ფიქრობენ, რომ ამ ბრიტანეთიდან დაწყებულ ამ სანქციების ძალიან მძიმე სანქცია. ეს ის სანქციებია, რომელზედაც რუხაძე ლაპარაკობდნენ, რომ აქამდე ესეთი სანქციები ამათ არ აღუდგინეს. აი ზუსტად ის არის, რაზეც რუხაძე ლაპარაკობდა, რომ ეს ეხა რაც იყო, ეს ყველაფერი ჟურნალიაო და სანქციები რეალურად რო დაწესდება, მე მივხვდებით რა არის სანქციებიო. და ეხა იხვეწება, რომ ვაიმე იქნებ ამერიკამ გადაგვარჩინოს. აი ეს არის ყველა ამ ამაში მე თელი ალიაბალია. კი, ამას იხვეწება სტრატეგიულ პარტნიორობას. იმ საღამოს, აი დღეს საღამოს ეს ავიამზიდი ჯერალდ ფორდის განლაგდება თავის დისლოკაციის ადგილას, ის მოლაპარაკებები ჩაიშალა და მოსალოდნელად ამ დღეებში უკვე რაც უნდა მოხდეს, მოხდება. და ამას კიდე ამ დროს აქვს ბოდიში და უკან გარჭობილი ის განათებული ირანის სფერებში ანძა და იმიტომაც იხვეწება ეხა და ცოტა გვიან არის მე მგონი ეხა ხვეწნა. ეხა ეს ერთი ხო რაც აი საგარეო ფრონტიდან მოკლედ პრობლემებია. მაგრამ მოდი ეხა ვილაპარაკოთ შიდა სისტემაზე, ხო? აქ ცოტა განსხვავებული აზრები არსებობს იმასთან დაკავშირებით დაასუსტა თუ არა აი ლილუაშვილ ფარცხალაძის მიერ შექმნილი სისტემის მოშლა ივანიშვილი. და ცოტა შორიდან დავიწყოთ, ანუ რა სისტემა შექმნა ამ ორმა კაცმა. იმიტომ რომ ესენი იყვნენ ყველაზე დიდი ხნით ესენი იყვნენ ივანიშვილის ხელისუფლებაში და ეს კარგად რომ გავიაზროთ, როგორ შექმნეს ნაბიჯ-ნაბიჯ ეს სისტემა და რას გავდა ეს სისტემა და რამდენად მნიშვნელოვანი საყრდენი იყო ივანიშვილისთვის.
მოდი ჩემი ყველგან მეზობელი რო ცოტა ხანი უცებ ამოვწუროთ, ხო? ყველგან რატო, იმიტომ რომ იქ დავსახლდი და დამისახლდა გვერდზე, ციხეში წავედი და იქაც დამისახლდა გვერდზე და ცოტა ხანი, მაგრამ ესე. ხო, კი სასაცილოდ გამოიყურებოდა ყოველთვის და მეც ბევრს დავცინოდი, მაგრამ ამავდროულად იყო ფუნდამენტური ნაწილი ამ ხელისუფლების, იმიტომ რომ ეს შაუბნელეთის პრინცს ვეძახდით, ხო, იმიტომ რომ მთელი ეს შაუბნელი ნაწილი ხო რელიგიური თუ ასეთი თუ ისეთი იდეოლოგიური ნაწილი. იდეოლოგიური კი ბატონო, იყო მთლიანად მაგაზე მიბმული, ახლა ისედაც ხედავდით, მე ფიზიკურადაც ხედავდი, ახლა ხო რიგები იდგა მაგ ხალხის მაგასთან სახში ასასვლელად და ნუ პირდაპირ მექანიკურადაც მიბმული ყავდა რა, აი ახლა ეს მაგალითად რა ქვია ეს ბენზინების გამცილებელი წარსულში ავტომატით ეხლა რა არის ეპისკოპოსი თუ რაღაც ეს იაკობი გზააბნეული რო დარბის ეხლა და მის მიებას აღარ იცის იმ მაგაზე იყო ხო მაგაზე მიბმული იყო პირდაპირ ხო აბა რა და ეს ნაწილი ამიტომ ეგ არ იყო სასაცილო ამბავი ან მნიშვნელოვანი იყო და მას ეჭირა ეს რა ისე ეგ რაც შეეხება ამას დანარჩენი ხე ლილუაშვილს რაც შეეხება ხო ანუ იდეოლოგიური ნაწილს კარგად უვლიდა ღარიბაშვილი თვითონაც ამ იდეოლოგიის ძალიან ბუნებრივი და იმიტომ იყო ხო აი ბუნებრივად შეძდილი ქონდა ეს ყველაფერი რა და რაც შეეხება ლილუაშვილი ხომ უნდა აღიარო რომ მაგათთან შედარებით თან ალბათ აკადემიკოსი იყო ხო ბევრად ჭვიანი ტიპი იყო თუნდაც სხვათა შორის ამ წაღებული ფულის დაბანდების ნაწილშიც ახლა ეს ჯერ შემოწმების სტადიაზე მაქვს, მაგრამ ვაი ესენი ხო ვერ ხვდებიან ეს ერთადერთი რაც გაიგეს, რომ ეს მოპარული ფული უნდა გარეცხონ მშენებლობით და ამიტომ ტენიან და ოღონდ დააქსუ. და ტენიან და უკვე ადგილი აღარ არის, ხო? იმიტომ არის ეგრე რომ ადგილი არა, ყველ მაგ ფულს ტენიან ამ მშენებლობაში და აღარ ეტევა უკვე რა. აი ლილუაშვილს მე როგორც ვიცი გადავამოწმებ, ხო? მაგალითად გერმანიაში აქ აბა რამდენი ბინა შეიძლება კონდეს? 186. რა? მარტო გერმანიაში? მარტო გერმანიაში. ო ესე იგი ანდრე იმდენი ჭკუა რომ სანამ ეს სანქციები და ამბები მოვიდა ეს ყველაფერი გაიტანა და ჩადოი ხო? აბა ესენი ამას ვერ მიხვდნენ რომ თუ მაინდა მშენებლობა გინდა გაიტანე ჩადერა სადღაც. ხო და ამიტომ ეს სხვათა შორის მასშტაბზეც ლაპარაკობს თანხების ხო მე მაშინ გამიკვირდა მის ერთ-ერთ რაღაცა შნირს მისი ასე ვთქვათ კლასტერიდან 60 ბინა უყიდია თბილისში და ხო და მეორეც კიდე რომელიც ქარელიდან გამოსული არ არის თბილისში არ არის ჩამოსული მილიარდთან ქონდა საქმე ტენდერებზე საერთო ჯამში ამიტომ ეს მასშტაბი და ეხა აუხსნი აქ რა მასშტაბზე არის ლაპარაკი ხო ეს მეთოდურად აკეთებდა ამას სხვათა შორის რატო აქ ეხა კიდე პლუს კიდე უფრო ცუდად საქმე ვიდრე აქ ამ კალაძეს იმიტომ რომ კალაძის ხრივაც ხო ის არის კიურია რა ეს ლილუაშვილი იმიტომ რომ კალაძე მერი რო გახდა ეს იგდა ხო და უკვე ვიცემერი იყო თუ არ ვცდები და უსაფრთხოების ის ქონდა იქიდან დაწყებული აქეისებდა ამ კალაძეს რა ყველაფრის кейსი აქვს საერთოდ აი კალაძეს ანუ ყველა კომპრომატი ლილუაშვილს აი გამერებიდან სუბოლომდე სულ ყველაფერი რისთვის ინახავს ეს კაცი ამდენ ნუ აი თუნდაც ეხა გამოადგება რა ვიცი იმ ციხეში რაღაცა ხომ მომუნდება რა და მომუნდება ერთალ кейს მიცემს თქვათ იქ რაღაცა კიდე მე რა ესე რა ხო და კალაძეზე მე ჩემი აზრი მაქვს დარწმუნებული ვარ რომ მაინც დაიჭერს ხო და ეგ ცოტა გვიან ეგეც ძალიან საინტერესო ცალკე განვიხილოთ კალაძის ამბავი ხო და რას ვიძახი რომ ანუ აი ძირებიდან არის ხო ეს ლილუაშვილი და იქიდან უკვე ანუ ეს რატო ახსენე რომ ერიაში იყო იმიტომ რომ აი პირველი დონე თქვა კორუფციის ხო საქალაქო სამსახურები მაგასაც კი აკონტროლებდა უკვე სადაც ესე რომ შეხედო კაი ბევრი ფულია ხო მაგრამ მე აი ნელ-ნელა ხო ამის მერე სამინისტროები განსაკუთრებით ინფრასტრუქტურა ხო ეს ტენდერები ყველაფერი ბევრი ფულია ეს ანუ ბაგაბაღის კვებიდან დაწყებული ყველაფერი რა ფაქტიურად ეს უკვე მეტია ხო ამ ყველაფერს მე რო თავი დაანება ამის აი ზემოთ ცოტა ესე უკვე მოდის ეს კოლ-ცენტრები. ნუ აქ შეგიძლიათ უბრალოდ ყველა ხედავს ხო
ქალაქში გახვალა ეხლა ციხიდან რომ გამოვედი პირველი რაც შევაფასე რა ეგრევე რომ ეს ამდენი პატარა ბავშვები ფერარებით და რაღაცებით ეს სულ ცენტრები აბა ეგეთი ფული მეტი არ არსებობს არ საიდან და რაღაცა ეხო ნახე ხო რომ რაღაც NGO-ში იყო შეფასება რომ ესე მუშაობს ახალგაზრდა 30000 ამ call ცენტრებში და თვითონ აქ მე მგონი 30000 ხელფასი თვეში თუ რაღაცა ესეთი რა რამ ხელფულზე ლაპარაკი დაახლოებით შეიძლება ხო მივხვდეთ ოღონდ როგორია რომ აი call ცენტრები და ამაზე მეტი ფული სადღა უნდა გაკეთდეს მერე არის ნარკოტიკები რომელსაც ყიდიან აქ ადგილს და ესეც საინტერესო იყო ხა ჯერ კიდე როცა პირველად ამ სისტემას იბარებდა ლილუაშვილი მაშინ მქონდა იქ ვიღაცა მითხრა რომ კაცო რა გინდა ფონი ჭარელ ბარიგებს ხო იჭერენ ხო და მეთქი რო იჭერენ მე ვინმე ნახეთ რამდენი ხნით იჭერენ იჭერენ 3 დღით ერთი კვირით ანუ რამდენიც ეყოფა თავში ბაგუნით რომ გაიგოს რომ ყიდი ისევე ოღონდ ყიდი ჩემს ასეხლა ეს ბარიგები ჭირდებათ გავრცელება იმასა აქვს უბრალოდ აგებინებენ რომ აწი ყიდი ჩემ წამალს და ეს ამითი მოიცვა მთლიანად მთელ წამალს უსიყიდიდან აქ ადგილს და აი რო იფიქრებ რომ ეს რამხელა ეს არის უზარმაზარი ფული აი რო იფიქრებ რომ ეს არის არა ამაზე ზემოთ მე კიდე არის ნარკოტრაფიკი რაზეც ეხა ვილაპარაკე ხო აი ხა ის ირანული ტრაილერი რო გააჩერეს 150 კილო ჰეროინით ვინ დაიჭირეს ხომ ძღოლი რომელიც საერთაზე არ იყო რა მიქონდა და ვინმე ჯერა რომ ის ჰეროინი ადგილზე არ ჩავიდა აუცილებლად ჩავიდა იმიტომ რომ ეს გაჩერება იყო ასევე იქითა მხარისთვის რომ შეიცვალა აქეთა მხარე აწი ჩვენ ვართ ხო არა ლიბუაშვილი კი არა ხო ოკეი ჩვენ ვართ კაი წავიდა ეს დინარაძე ჩავიდა ხო და ეს კიდე უზარმაზარი და აი აქაც რო იფიქრებ რომ ეს არის ყველაზე დიდი ხო მერე არის უკვე ეს რუსული ნავთობი იქ სადაც არის ნუ კიდე დიდი და დიდი ხო ეს ყველაფერი შეკრიბო ჯამში არის უზარმაზარი ფული ოღონდ მართლა თან მithun საქართველოს მასშტაბით წარმოუდგენელ ფულზე არის ლაპარაკი ხო ამ ფულს ხო ამ მეურნეობას მოვლა ხო უნდა დაკვალიანება უნდა თან შავი ფულია უფრო ხშირად ქეშია ამის გადაადგილება დაბინავება რაღაცა ხო და აქ მოახერხა მან კონექშენი მიქაძეებთან იმიტომ რომ მიქაძეებიც ხო როგორი რაღაცაა ხო ძალიან დიდი ხნის სტრუქტურირებული წარმონაქმნია ანუ ეს დაიწყო ვთქვათ შევარდნაძის ჯერ კიდე როცა აი კალატოზასგან და ეგეთი ტიპებისგან გადაიბარეს ჯერ თბილისის სამარშრუტო ხაზები მაშინ რა იყო ხო ფულის წყაროები არც არაფერი რა ეს სამარშრუტოები იყო ხო ეგ ჩაიბარეს როგორ განვითარდით მოგივი ამიბართულებით მარშრუტკების ბიზნესი იყო თავარი ისინი აკეთებდნენ ეს მეთოდურად რა ვთქვათ ეს სამარშრუტოები აიღეს ამის ქვეშ პატარა არმია გააკეთეს რა ეს თავისი ბრიგადირებით შემსრულებლებით მე ეს გააფართოვეს თელ საქართველოზე ეს არმიაც გააფართოვეს და ესე აკეთებდნენ წლების მანძილზე ხო რაც უფრო იზრდებოდნენ ეს არმიაც იზრდებოდა და იმიტომ რომ ამხელა ფულის ანუ ინფრასტრუქტურა ეს კრიმინალური ინფრასტრუქტურა ქონდა დაწყობილი კი და ეგეთ წარმონაქმნია მარტო რომ ამხელა ფულს მოერიოს ამის დაბინავებას იმიტომ რომ ეხლა რაღაცით შეცვლას ცდილობენ ეგრე ვერ შეანაცვლებენ რა ხო და ანუ აი შეირწყა ესენი ანუ ლილუაშვილმა აუცებ გამოიყენა და ფარცხალაძე აქ ფარცხალაძე მე შეუერთდა რა ანუ ჯერ ლილუაშვილი დაუკავშირდა მიქაძეებს და ანუ თელი ამ უკანონო უზარმაზარი ფულის მართვა დაავალა უკვე აწყობილ ინფრასტრუქტურას კი ბატონო და ანუ ესე შექმნა სისტემა, სადაც ყველაფერი ერთმანეთზეა დაშენებული, ყველაფერი რაც კაცრი კონტროლის ქვეშ იყო, და ამას დაჭირდა წლები და ჩამოაყალიბა ეს ყველაფერი. და იმიტომ ამბობ, რომ ეხლა რო ხდება, აი ეს რაღაც გიჟობებს რო უყურებთ, ხო, გინდა ეს რაც ქურდულზე რო იჭერენ, პაჭკა ვიღაცებს თვითონ არიციან იმათ, არიან ის ქურდები არ არიან თუ რა არიან საერთოდ. რაღაცა კონვულსიური მოქმედებები ყველა მიმართულებით. ეს არის მორიგი გადაბარების ცდელობა. ოღონდ
ჯერ ეს ხო, ტიპები როგორც ბარიგებს იბარებენ, ისე ამ კრიმინალებს. ხო, მთლიანი ეს სისტემა უნდათ რომ გადაიბარონ. ჯერ ეგერთი უნდათ რომ გადაიბარონ ორ კვირაში, რაც სისულელია, ხო? და მეორეც ერთი ბევრად სუსტი ტიპები არიან. და ესეთი ალტერნატივები არა აქვთ რა, თანაბარ წონადი რომ იმას აი პირდაპირ ესე გადააბარო, ხო? ეხლა გინდა ეს კრიმინალურ ნაწილში ვითიც არ უნდა ცდილობდნენ ჩანაცვლებას, ხო? არ არსებობს მეორე ეგეთი სტრუქტურირებული ჯგუფი, როგორიც ის იყო. ამას თათარი ახლად ეხა ერთ თვეში ეგეთ ჯგუფს ვერავინ ვერ გააკეთებს რა, იმასაც წლები დაჭირდა და ამიტომ არ გამოდის ეს გადაბარება რა და იმიტომ ეს კონვულსიები ყველა დონეზე, ეს ფული გარბის იქით-აქეთ. ამ დროს გლუვისგან აქვთ რომ ქეში ხო მეორე რაც ამ კონვულსიებს იწვევს რომ აი ჩქარა მინდა. ამ ბაჩიაშვილის ამბავმაც დაადასტურა, ხო, რომ ამას უნდა ქეში. იმიტომ რომ იცის რომ ის სანქციებიც რაც აქვს, ისიც კი ყოფნის რომ ვერ ამოძრავოს ეს ანგარიშებზე რაც აქვს, მაიდაბაის. და იცის რომ კიდე მოდის სანქციები. ამიტომ ქეში უნდა გიჟივით. და დაასდევს ამ ქეშს. ამიტომ უნდა უცებ გადმოიბაროს. უცებ ესენი ვერ იბარებენ. აქ ზუსტად მაგათი პრობლემა იმ თავითვე და დღემდე ხო რა იყო რომ უკავშირი არ არსებობს. ეხა მე მგონი საერთოდ ძალიან იშვიათად თუ ვინმე ელაპარაკება ის. და რაღაცას გამოისვრის რომ ესე მინდა რომ გააკეთდეს. ხო, ხშირ შემთხვევაში ეს არის mission impossible რა, არ გამოვა, მაგრამ ვერავინ ხო ვერ ეუბნება რომ არ გამოვა. იწყებენ ამის კეთებას. ეს ბუნებრივად არ გამოდის. ხო, ეხლა რომ უფრო სისტემაში რომ მოვიყვანოთ. აი ჰაერში კიდია მე მილიონი რაღაცა რა, ესე გაუკეთებელი, იმიტომ არ გამოდის ხო, ეხლა მოდი თქვათ რომ აი კითხვა ხო ისვება, აი ეს აწყობილი წლების განმავლობაში აწყობილი სისტემა რატო დაანგრია ივანიშვილმა? ხო, ეს მნიშვნელოვანია. ხო, ეს ეხლა ამაზე უნდა გადავიდეთ. ანუ სისტემა შეიქმნა, ლილუაშვილი როგორც შენაბობ იყო მთავარი ტვინი, რომელმაც ინფრასტრუქტურად გამოიყენა მიქაძეების უკვე შექმნილი, ასე ვთქვათ, კრიმინალური ეს სისტემა. აქ შემდეგ ფარცხალაძეც რასაკვირველია ორგანულად შეერწყა ამას და ამ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ორი დიდი საყრდენი ჰქონდა, ერთი სუსის და მეორე პროკურატურის სახით, იმიტომ რომ ფარცხალაძე წასვლის შემდეგაც მთლიანად აკონტროლებდა პროკურატურას და იყო ეს სისტემა, რომელიც მოდიოდა აი მის ქუჩის შპანამდე აღწევდა, აკონტროლებდა და იყენებდა ამას პოლიტიკური დარბევების დროს. ამაზე მოჭიდება დაიწყო პრინციპში არა იმდენ პროკურატურაში რა იყო ცოტა ხანი. ნუ თუმცა დატოვა იქ ის ხო თავის ნუ აკონტროლებდა ბოლომდე. შოთაძეც ძალიან აკონტროლებდა. და ნუ პლუს ეს ფინანსური პოლიცია, იმიტომ რომ ფინანსური პოლიცია ერთია რომ თავისთავად რაღაცის არის ინსტრუმენტი, ხო? და კიდე მეორე იყო ის არ ახსოვს ეხა არავის რომ ფინანსურ პოლიციას ჰქონდა ოტო, ანუ მოსმენების სამსახური. თითქმის ისეთივე როგორც სუს. ოღონდ სუმთლად როგორ თქვა ლევი რა, ასე რო თქვა. ხო, იმას ევალებოდა მაინც და ამას წესით არც უნდა ქონოდა. მაგრამ ქონდა. ანუ კომპრომატას აღგროვებდა ყველაზე ფარცხალაძე. ყველაზე და თან ისე რომ შეეძლო როგორც უნდა და ისე ეგროვებინა რა. აი მაქენ დაიწყო მაგის ინვაზია და ასევე დაჭირდა თქვა იგივე მიქაძეებს და რაღაცა და ეს ხახუნი მაშინ უკვე დაიწყო. საბოლოოდ ჩაჯდა ამ სქემაში, იმიტომ რომ გახდა FSB-ს წარმომადგენელი, ანუ არხი. იმასთან რა ქვია, მოსკოვთან FSB-ს გავლით გახდა ფარცხალაძე. რატო გახდა? მხოლოდ იმიტომ, რომ მე და მერე მისცეს ეს რომანოვი, მერე მისცეს გვარი, მერე მისცეს ეს მოქალაქეობა. ამის შემდეგ ფარცხალაძის ღირებულება მაგ მომენტში ხო ფარცხალაძე თავისთავად იმდენ სასაცილო რაღაც არის, ცოტა რა ქვია, კონკიას ისტორიას ავიტარე, ხა თვითონ ვერასდროს ვერ იფიქრებდა, რომ აი ესეთ რამეში შეიძლება და მომხდარიყო, ჩემი უგუნელია, ჩემი სკოლელია, რავი, ბარიგების ოჯახიდან არის, ამლის თვითონ წიდი და მშვენივრად იჭხირავს ყველაფერი შვება, მაგრამ ნუ ის იყო რა, დაბალი დონე იქ რაც 10-იანელების ბანდის შნირი იყო რა, რულთან ეჯდათ მაგალითად ბოხუარო შემთხვევით მოკლეს ექიმი და რაღაცა ეს იყო. ამ სიმაღლეებზე თუ ავიდოდა ხო ერასდროს ვერ წარმოედგინა, მაგრამ და თქვათ რომანოვი გახდებოდა. ხო, თვითონ ისტორიად მისი ამ ინტეგრაციის ეგეთივე სასაცილო არის რა, ანუ მანდ იყო ეგეთი რამე, რომ ამ
ეს ჰაკიმი ხო იყო ბოტასების ქურდობას არ დაგვაუწყდეს ხო ეს ჰაკიმი ხო ჩემი მეზობელი იყო ოღონდ ის იქითა დუპლექსია ეს ორივე დუპლექსი იყო ბიზნესი რა აი ბადრის გამო რო იყიდა ხო და აქეთა დუპლექსი იყო არ ბერას რაღაცა პროდიუსერი თუ დრამერი თუ რაღაცა მოკლედ მაგ კაცის შვილმა მოიყვანა ცოლად ფარცხალაძის ქალიშვილი он ფარცხალაძე არ იღებდა ამ ფაქტს და სახში არ უშვებდა და ასე შემდეგ ამ დროს ბახდა მოვიდა ბიძინა. ნუ რა თქმა უნდა მიიღო მე სახში ყველაფერი და აი მან სადღაც ნახა ბიძინამ და აი როგორც იცის გაჭედა რომ აი ეს მომწონს რა. ისინი გაეყარენ მე რაღაც, მაგრამ ეს დარჩა. ეს ხო და ანუ ფასეულობა ბარცხალაძის ცალკე აღებული სრულიად ნულია, ნუ სასაცილოა უბრალოდ, მაგრამ მან დაუმტკიცა FSB-ს რომ მე უზრუნველყოფ რომ თქვენი არხი იქნება ექსკლუზიური. ყველა სპეცსამსახური რაც ხშირად გშველის ჩვენ რა ესენი არასდროს არ ერთიანდებიან ერთმანეთს ეკიშპებიან ამ ექსკლუზიურობებზე და რაღაცა სარმებს უდებენ და რაღაც და ამან თქვა რომ იმიტომ რომ ბიზნესთან ესე ვარ და იყო მართლა მაშინ თქვენ იქნებით ექსკლუზიურები მე ვიქნებ წარმომადგენელი ნუ მესენჯერი და ეგ იყო მთავარი მისი არსებობის ეგეთი ისა რა ქვია და მე მოხდა აი ესეთი რამე რამ გამოიწვია საერთოდ ეს ყველაფერი და მე ეს ტექტონური ძვრები, ხო? უცბად აღმოჩნდა, რომ არსებობს ეს ლევან ჯანგველაძე, რომელსაც აქვს თავისი კავშირები კრემლში. არ ვიცი ხა რა დონეზე, მაგრამ ნუ აქვს რა ფაქტია. ოღონდ იმების სააგენტოების გარეშე, ანუ არც ერთ იმას არც სადაზვერო არც ფეზე არავისთან არ არის კავშირი. თავისით მოძრაობს რა. ის მივიდა ბიზნესთან რაღაცები თვითონ თავისთვისაც უნდა და ის დაილაგა და უთხრა რომ მე ვიქნები რა მესენჯერი და ეს აეწყო ეს სისტემა და ეს რაღაც დროს აღმოაჩინა FSB-ს რომ თურმე აღარ არის ექსკლუზიური ეს FSB-ს არხი რა და ის შვენიერად რაღაცებს ახერხებს და აქედან მე უკვე და ივანიშვილსაც ჭირდებოდა ეს ანუ ივანიშვილს ჰქონდა ორი არხი ერთი FSB-სთან ფარცხალაძის მეშვეობით და მეორე არხი კრემლთან რომელიც პრინციპში ლავირების საშუალებას აძლევდა. რა თქმა უნდა, ხო, აბა რა ხა მაგდენი კი ისმის შეგრძნების დონეზეც ხო, რომ ჯობია ხა, ორი ჯობია ერთ. ეგეთები იცის. 2 კაპეიკი, 1 კაპეიკი ჯობია. ხო და ის და ამიტომ ეს დანარჩენი ლოგიკურია, მე თავიდანვე მართალი რო გითხრა, ყველა დანარჩენი ვერსია იმდენად არა ლოგიკური იყო, რაღაც ზეთხასანის და ძველი იმის ვენდეტა, რომელიც უკვე დიდი ხანია ეს ვენდეტა შესრულებულია და ყველაფერი არარეალისტური რაღაცები იყო, ნუ მე ძალიან სასაცილო იყო, რომ იმას გლუვს შეეშინდა ქურდების და იმიტომ მოატრიალა გამოძიება, ნუ ახლა გლუვი კი არის, მაგრამ გლუვიც აღიქონს ქურდების რატომ უნდა შეეშინდეს ვინმე სამცალკე აღებულ ადამიანს მით უმეტეს ადამიანს რომელსაც ძალა უფლება აქვს რა სისულელია აი ჯანგველაძეს მოუკლეს ძმა და ვერც ერთ კლევს ვერ მიწვდა ამდენი ხანია ხო რატომ უნდა შეგეშინდეს მაგის რა სისულელია ამიტომ ლოგიკური მარტო ეს ვერსია ეს სრულიად ლოგიკური არის ნუ მე ინფორმაციის წყაროც ისეთი მყავს რომელსაც ჯერა FSB-დან არის წყარო ყოფილიდან და პირველი როგორც კი მოკლეს ეგრევე გადმოწვა რომ შენ გაიგებ რომ ეს დაიბარეს ეს ფარცხალაძე ბუნებრივად და უთხრეს რომ ძმაო რო იბლატავე ამდენი ჩვენ შენი წყალობით ვიქნებით ექსკლუზიურები აღარა ვართ ექსკლუზიურები და ეხა მიდი ძმაო ან უზრუნველყავი თავიდან ექსკლუზიურობა ან დავაიაქედან დავაიაქედან ეხა სამსახურიდან კი არ მოხსნიან როცა FSB-ზე ლაპარაკი მოკლავენ უბრალოდ რა ჩემი აზრით საბოლოოდ მაინც მოკლავენ ეგენი თვითონ. მაგრამ ეს იყო რა, რომ უზრუნველყავ. ეს რატო კლავენ ეგეც ერთი წამი? რა სჭირდებათ? რაღაცები იცის, რაღაცები. მეორეც ერთი სხვებმა ხო უნდა იცოდენ, თუ რაღაც აიღე შენ თავზე და ვერ შეასრულე, მოკლავთ მაშინ, რომ მე სხვამ შეასრულოს რა. და მაგათაც ახლა მოკლა რა, ჩვეულებრივი რაღაცა, ხო? ხო და ამიტომ ბუნებრივად უთხრეს რომ მიდი გელოდებით ან უზრუნველყავი და ეს წავიდა რაც ხონდა ეს ჯაჭვს მიყვა მე ხო მიქაძეები ესე და გაყვა ეს მართლა წელი და ჭიანჭველასავით ბოლომდე და მივიდა იქამდე რომ მოკლეს ეს ადამიანი საბოლოო ჯამში მაგრამ აი მე უკვე და ჩაფარცხეს ანუ ეს დაიჭერეს ის კაცი მაგრამ
ხო. არაფერი აი რატომ მოყვა მაგას მე ტექტონური ძვრები ეგ უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ ერთი რო პირადში მიიღო გლუმა გასაგებიანი, მაგას კიდე რაღაცნაირად გადახარშავდა, მაგრამ მე გლუმა მოვუწოდ, ნახა ის რაც ჩვენც ნახეთ ყველა ბოლო-ბოლო იმ ტელევიზორში, ხო რომ თურმე თვეების მანძილზე მთელი მისი საყრდენი სტრუქტურები, სუსიც და შესსიც ამ თემას ხელს უწყობენ, ფარავენ, ამ კვლევას აძლევენ საშუალებას, რომ დემო ვერსიები გააკეთოს სანამ ნაღდათესვრის და რაღაცა და ეს ხდება ყველაფერი ისე რომ გულმა არ იცის. და თან ეს გაბაზრდა მე ყველგან, რომ ესე მოხდა, რომ გულმა არ იცოდა და მთელი მისი საყრდენი სტრუქტურები რაღაც აკეთებდნენ ეგრე. თან რაღაცას არა, პირად ტიპს უკლავდნენ ისე რომ იმან არ იცოდა. და მაგ მომენტში მიხვდა რომ ეხლავე ამათზე თუ არ მიიღებდა ზომებს დანარჩენი ყველა ჩათვლიდა რომ ესე იგი მოსულა ეგრე რა შეიძლება რაღაცები ვაკეთოთ ესე რომ ამ გლუვს უარ უთხრათ რა და ჩვენთვის ვიყოთ და ბევრი ფული გვაქვს ხო ეს თლიან სისტემას ამოუტრიალებდა რა თორე ძალიანაც კარგად იცოდა რამ ხელმძღვანელზე მიდიოდა რომ საფუძველს იჭრიდა თავისი ხელით მაგრამ სხვა გზა აღარ დარჩა უბრალოდ რა თორე ეგეთი რაღაცები მაგას ესმის. აი ისევე როგორც თავის დროზე იძახდა რომ ამ ჩემებისგან ამ თავრობა უნდა გავაკეთო იმათ მაიციან და იმათ გადმოვიყო. ესევე იცოდა ზუსტად რომ ამათ რო დაიჭერდა შემდეგი ნაწილი ბევრად სუსტი იქნებოდა, ხო, მაგრამ სხვა გზა არ დარჩა რა, მაშინ მთლიანი სისტემა მოუტრიალდებოდა. ამიტომ მე მგონი მე ჩემი აზრით პაუზები იყო გამოწვეული იმითი რომ ხო, ბევრი დიდი პაუზა ეხლა 14 მარტს მოკლეს ლევან ჯანგველაძე და 23 დეკემბერს ლილუაშვილი დაიჭირეს 29 დეკემბერს ფარცხალაძეზე გამოაცხადეს როგორც ფარცხალაძე გამოაცხადეს თავარ შემკვეთად და მე მგონი რომ რაღაცა დრო დაჭირდა რომ გადაეხარშა ეს სიტუაცია მე ჩემი აზრით ფსბ-ს უთხრა რომ ოკეი გვარდებით და თქვენ იქნებით ექსკლუზიური მაინც აღარ აყავს ეს ჯანგველაძე და თქვენ იქნებით ოღონდ ფარცხალაძე აღარ იქნება რა ჩაანაცვლეთ ვინმეთი და ნუ ვინმეთი არ არის ხო მანდ რთული იმიტომ რომ თვითონ ტიპი ხარ ფარცხალაძე არავინ არ არის ხო თავარი შეკრები თავარია ხო მე რაც შტაბეჭდილება მაქვს რომ ეს ფარცხალაძესთან ერთად რო იყო რაღაცა ფიფია ხო წარმონაქმნი რაღაც იმიტომ ის მე ჩამოსული იყო ცალკე საპატრიარქოში იყო რაც კონფირმაციას ნიშნავს ხოლმე ეგეთი რაღაცების ხო და ალბათ მაგითი რა ნუ არა აქ დიდი მნიშვნელობა მაგას ვიღაც ჩაანაცვლეს, კი ბატონო, თქვენ ხართ ექსკლუზიურები. ალბათ შეათანხმა რომ გამოვაცხადებ იმას, ბრალს წაუყენებ, არ გადმოცემენ მაგაში დარწმუნებული ვარ. და ოღონდ მე რატო ეგეც დააპაუზა ბრალის წაყენება ღიად, იმიტომ რომ მიხვდა რომ წავაყენო ესენი სანამ არ დამიჭერია, არ ამიტრიალდნენ ესენი, ჯერ ესენი დაიჭირა და მე გამაწავაყენა ბრალი იმასაც ოფიციალურად, ხო? ხო, და ნუ ეხა ეს დანარჩენი პროცესი რაც მიდის, ყველაფერი რაც შენახული ქონდათ, ჩამოყარეს და ყველაფერს ტენიან და ტენიან. ეხა ფარცხალაძეს ყველა იმ კვლელობებს და აი იგივე არაცხელიას იმას ამას, ნუ ყველაფერი არი არ არის, უკვე არ აინტერესებს, მაგრამ ყველაფერს აბამენ ამას რა. ხო და ეს იყო სინამდვილეში ამ ძვრების გამომწვევი. აქვე მე ჩაგეკითხები ხა, ჩემი წყარო მყავს, რომელიც შიგნის სისტემიდან რომელიც ზუსტად იგივე ანალიზს აკეთებს და ესეთი რამე მომწერა 4 ოქტომბრის კონტექსტში. რომ ლილუაშვილი თავის გადარჩენის მიზნით ბიძინა ივანიშვილს თავაზობს ლევან ჯანგველაძის კვლელობის გახსნას, უყვება ყველა სქემას, რაც დაკავშირებულია ოთარ ფარცხალაძესთან, ძმებ მიქაცეებთან, მათ კავშირებს კოლცენტრებთან და პარალელურად 4 ოქტომბრის მოგვარებას პირდება. გრიგოლ ლილუაშვილი კავშირზე გადის კრიმინალურ ავტორიტეტებთან, ტარიელ ონიანთან და მერაბ ჯანგველაძესთან, მათ სთავაზობს ლევან ჯანგველაძის კვლელობის სრულ გამოძიებასა და მასში მონაწილე პირების დასჯას, მათ შორის ოთარ ფარცხალაძის პასუხისგებაში მიცემას, თავის მხრივ კი ითხოვს ტარიელ ონიანმა 4 ოქტომბრის ორგანიზატორები დაარწმუნოს, რომ ნდობა გამოუცხადონ გრიგოლ ლილუაშვილს. გრიგოლ ლილუაშვილი პირდება ამ 4 ოქტომბრის ორგანიზატორებს ამ თემების დალაგებას, აძლევს ინფორმაციას, შეეყავს ნდობაში და შემდეგ რა თქმა უნდა გადააგდო და
ნუ რაც ვნახეთ ბოლოს გადახერხილი იცი როგორ არის ეხლა მე ჯერ ციხეში ვიჯექი მაგ დროს და არ მინდა რაღაცა ზედმეტი ისქნა შტაბეჭდილებები რაც მქონდა გავს კი ეგეთ რაღაც ძალიან გავრცელებულ ინფორმაციებზე არ ჩავალ ძალიან სიღრმეში უბრალოდ თუ მართლა ვინმე ქურდებს ელაპარაკებოდა აი რა უნდა ვიცოდეთ ქურდებს ეს აი მე სხვა რო არ შევიდეს შეცდომაში ამის შემდეგ რა ესე გავყოთ ჯერ წარმოვიდგინოთ რომ ქურდები უბრალოდ თავისით არიან და არ არიან ფსბ-სთან და იმასთან ხო და ყველა ქურდი შენკენ არის ამ დროს და რა აი რა უნდა გაიგეთო მაგ ქურდებმა რა სისულელიან რა ანუ თუ არ არის ფსბ-სთან ან სპეცსამსახურებთან ცალკე ის არავინ არ არის საერთოდ ჭუჭყები გაუნათლებელი უმაქნისი არაფრის მაქნისი ტიპები არიან ხო რა უნდა გაგიკეთონ რა სისულელიან ის თუ რაღაცას აკეთებს ისე იმის ან სპეცსამსახურის ან იმითი და იმის მისი ნაწილია და თუ ნაწილი არ არის ხო და თუ ნაწილია მაშინ რაღაცა ელაპარაკები ანუ აი ტარიელონიან დროშეჭამის ტვინი ხო კიდე გავიხსენებ მაშინ ისე უკან მეუბრუნდები ბერეზოვსკი მეუბნებოდა რომ აი მაშინ მიხვდი ბოლო რითი შემოვიტანეთ ეს ფული საიდან შემოვიტანეთ ხო ვეღარ დაიჭირეთ გეჭირათ და რაღაც დროს უცებ შემოგიტანეთ ვერ მივხვდით კი მომიყევე ტარიელონიანი რანაირად მეთქი თქვენი ხო კალაშოვი იყო ხო და თქვენ ვიყავთ მიჩერებულები ამ კალაშოვზე ამ დროს ფსბ-მ ჩამოგვიყვანა ტარიელონიანი მინსკში აეროპორტი არ გამოსულა აეროპორტში ჩვენი კაცი დაელაპარაკა ყველაფერზე შევთანხმდით და მაქედან შემოვიტანეთ ეს ფული და მეთქი აბა იმათი წმინდა ომის კალაშოვის იცი რა ვიღა როცა უფრო წმინდა მიზანი არის და თან ფსბ ამბობს რომ უფრო წმინდა მიზანია მაშინ ყველაფერს კეთდება აი ესეა სინამდვილეში ანუ თუ შენ იმაზე ელაპარაკები უნდა იცოდე რომ ფსბ-ს ელაპარაკები და მით უმეტეს ახლა კიდე ერთი ვერსია რომ აქ ადგილზე შეხვდენო და თუ აქ ადგილზე ვინმე შეხვდი რანაირად შეგიძლია წარმოედგინო რომ სუსმაის არ იცოდა და ის შემოიპარენ თუ როგორ ესე იგი ფსბ-ს არის და კიდე ზეც სუსიც არის ხო სიგიჟეა და ან რაში გჭირდება ნუ ეგ მართლა არ მესმის აი ვერ გამოიყენებ ვერაფერში ეგ ერთი და ხო ნუ ლილვაშვილზე მართლა თუ ქონდა ვინმეს ილუზია რომ ეხა იჭერენ და ამიტომ აქეთ იქნება ნუ მე მაგალითად იმ წამს ვემივხვდებოდი რაც მოხდებოდა რომ რა თქმა უნდა ბოლომდე გამოწოვა მთელი ინფორმაცია რა ხდება დეტალიზებული მიუტანა იმ გლუვს და უთხრა რომ ერთგული ვარ აჰა ყველაფერი და არ დამიჭირო იმაზე რაზეც მიჭერე რა მაინც დაიჭირეს ეგ ყველა შემთხვევაში ეგრე იქნებოდა რა გავდაკიდეთ მაგას ხო იქ რა ხა რასაც მიყვებიან რომ აბა ეხა სურათი უნდა გადავიღოთ არა სურათი არ არის საკმარისი ეხა ვიდეო უნდა გადავიღოთ და უნდა ყველა დადგეს ვინც არის და რაღაცა ხო ეგ არის უბრალოდ ინფორმაციის მაქსიმალური გამოწვევა რომ ვინ არის არ არის რაღაცა ამიტომ ხო კიდე ერთხელ ამბობ ზედმეტში აღარ მინდა შესვლა ხა მაინც ციხეში შთაბეჭდილება რაც ჰქონდა რაც მოვისმინე ხა მოარული ინფორმაციები ესე გამოიყურება ეს ყველაფერი კი ხო და აი ხა ამ სისტემის ჩამოშლას რომ დავუბრუნდეთ და კიდე ერთხელ რომ შევაჯამოთ ანუ ივანიშვილის ხელისუფლება იდგა აი ამ სისტემაზე რომელსაც კიდე უფრო და უფრო მეტი ფული შესდიოდა და უკრაინის ომის შემდეგ ეს ფულის ნაკადები გაორმაგდა კიდე და უკრაინის ომი გაორმაგდა ალბათ გაათმაგდა ძალიან გაიზარდა მოკლედ და ამ სისტემას ძალიან კარგად მართავდა ეს ხალხის ლილუაშვილი გადასარევად მართავდა. ისე რა შენი შექმნილი როა ხო შენ მართავ რა მაგის გადაბარება არ არის. და ასევე ამ ჯაჭვში როგორც თქვი მნიშვნელოვანი იყო მიქაძეების ასე ვთქვათ მიერ ჯერ კიდე ადრე აწყობილი წლების წინ აწყობილი ეს ინფრასტრუქტურა რომელიც მნიშვნელოვანია რომ ეს ფული განკარგო ეს გზები ნარკოტრაფიკის კოლ-ცენტრების ნარკოტიკების გასაღების ხალხი ჭირდება რა რეალურად ხო ეს არის რაღაც სახელმწიფოში ხო და
ეს ეხლა მიქაძეები დაიჭირეს, ლილუაშვილი დაიჭირეს და ეს ყველაფერი ეხლა ხდება ვითი რაღაცა პატარა ქურდები, სხვა ქურდები შემოიყვანეს, პლუს სუსი გადააბარეს დინარაძეს და აქეთ არის კობახიძე, რომელიც განსხვავებით ღარიბაშვილისგან ვერ წარმოადგენს ანუ კოცობის ხატს კოცობის იდეოლოგიურ სახეს. არა, აი ვერსად ვერ ანაცვლებენ, ანუ ხო და აი რა ხდება? ახეთში მოინდომეს მაგალითად იმ პერუელი ჩანაცვლება იმისი, რა ქვია, ღარიბაშვილის და ეგეც ეს პარლამენტის თავმჯდომარეს რო ეძახიან. ხო და არ არსებობს, ხო, ნუ ვერ აღიქვეს იმათ რანაირად. იმას აღიქვამდნენ, ძალიან კი არა, ძალიანაც აღიქვამდნენ და ამას ვერ აღიქვამენ, ხო? ისევე როგორც ახლა რატო უჭირს კიდე ძალიან, ხო, რომ ეს ხო უკვე რასახე იმის სახე ხო ვნახეთ და შესაბამისად ამისი ამ გაჩეჩილის კიდე პარალელური ხელებიანი ის რო არის ჟელი, რა ქვია, კობახიძე, ხო. ნუ ამის სახე საერთოდ ხო ვნახეთ, იმიტომ რომ იმას როცა ეგეთი სახე აქვს, ესე იგი ამას ძალიფეხი უკვე სამარეში აქვს, ხო და ძალიანაც მალე იქნება ეგ ამბავი და აი ეხა ეგეც ხო არ ეგ აიჩია გლუმა, იმიტომ რომ იყო მინუს რეიტინგიანი, უბრალოდ თუ რეიტინგი კი არა, ხა როგორც საზოგადოებაში, ისე პარტიაში რაც თავარია, ხო, არავინ პატივს არ ცემდა, არ უყვარდათ რა პირდაპირ. და ეხლა მთლიანად მინუსი კი არა, იმის სიკეთ არის ურთიერთობებში, ხო? მაშინ იმიტომ დანიშნა, რომ ადვილად მოიხსნა რა, არ ყავს სასწავლი და რაღაცა, ხო? ირანში ჩასული კაცი, სურათებისთანაც გადაიღო ყველა კვდარიათან. ეხლა თავისუფლობაში ეგ და ის არასწორი ტურა ის რა ქვია დინარაძე აშინებენ ამათ, მაგრამ მაგათი როგორ უნდა შეგეშინდეს ახლა ჯერ ეგრეთ ყველა სახსოვს მაგალითად ამ ჟელეს სახე ის რა ქვია მელია რომ უყვიროდა ხო არც დაცვა ყავდა და ყველაფერი და ეგეთი პანიკა და ეგეთი სახსახი მე არ მინახავს ხო და იმის ვინც უნდა შეეშინდეს ახლა რეალურად სხვა შორის აი ეგ ხო არის ეგეთი მშიშარა აი გლუვი არის კიდე 10 ჯერ უფრო მშიშარა მაღაზი. ხო და არ არის ეგრე რომ და ნუ დინარაძე რაც არის ხა რაღაც იაფასიანი მექსტამე ყველა მიცის ხო დინარაძე როგორ აილეწება გლუვთან მაგას ნახავთ ყველანი საზეიმოდ და აუცილებლად და ანუ დასკვნა რა არის რომ ამ ძველ სისტემას ვერ ჩაანაცვლებენ? შანსი არ აქვს ჩემი აზრით. ჯერ ეგერთი ამ მოკლე დროში ხო საერთოდ შანსი არ აქვს, მაგრამ ამურს ჩემი აზრით საერთოდ არ აქვს შანსი, მაგრამ მეტი ვინ ყავს რომ მე სულ ვიძახდი, ხო აი რომ 12-დან ვიძახე, იმიტომ რომ რაღაც მაგარი კი არა ვარ და ეს ყველა იმ ოლიგარქს აქვს ეგ ისა რა, ეგ ჩაკეტილი წრე, რომელზეც მიუხედავად რომ წინამორბედების ის იციან, მაინც იმეორებს ყველა. იმიტომ რომ ეჭვიანობაა ხო მთავარი და აი ყველა ამ წრის და ვირაჟის შემდეგ გამოდის დასუსტებული, აკლდება ეს ხალხი რა. ფიზიკურად აკლდება და იწურება მე ხო ვინ დარჩა აი კიდევ ამ ჩუბინიძე დარჩა ერთი ისა ხო უჩას განდევნამაც ხო და მაგანაც მაგრა დაასუსტა რა იმიტომ რომ მაგაზე მთელი ის ქონდა ანუ ყური ეს უჩა ამ სისტემის რამდენად მნიშვნელოვანი თავარი დანიშნულება იყო რომ ეგ იყო ყური რა ანუ ხმების მომტანი იქ რაღაცა და ამას ოღონდ უხარისხებდა და ისე აძლევდა აი ეხლა რო აქ აი მე რომ აქ ის ბარო ტრავმა და წუვილი რომ აქ ყურებში ხო ამასაც ეგრე აქ ეხა იმიტომ რომ ერთ-ერთს ეუბნება მეორეს ეუბნება ყველაზე ეჭვიანობს და გიჟივით არის და ის უხარისხებდა რა და კალიბრაციას უკეთებდა რომ აი ამაზე მართლა უნდა ეჭვიანო იმაზე შეიძლება ჯერ არ ეჭვიანო და რაღაცა ეხა უჩა ეთყოდა რომ ეხა რუხაძეზე აი ხო მაგას ეთყოდა და ეჭვიანო კი არა მაგან გაყიდა ეხა უჩაც და რუხაძე ორივე ლონდონში არიან და ხო და ის რა ქვია ამიტომ ეს ყველაფერი დააკლდა რა აი რატო ნამდვილ თურქმენბაჟის რატო ვიძახი ხო ის შემდეგი ეს მომღერალი კაცი ეს გურბანგული ხო რატო გაჩნდა საერთოდ მან იმიტომ რომ იმდენი დაიჭირეს ეს მინისტრები და ესენი რომ იქ ყავდათ მართლა რა რაღაც 75 ვიცე-პრემიერი რაღაც არა ბევრი ასეული მინისტრი დაჭერილი და აი კორუფციას ისინი ებრძოდნენ, ვედროებით ბრილიანტებს უღებდნენ, მაგრამ და
ბოლოს ვეღარ ნიშნავდნენ იმას ჯანდაცვის მინისტრს რა, იმიტომ რომ აღარ იყო არავინ რა და ეს იყო კბილის ექიმი. ოღონდ გავდა ძალიან იმას რა სახეზე, მართლა. და ნუ გააბაზრეს რომ ის არის უკანონო შვილია და დანიშნეს ეგ და გახდა პრეზიდენტი. ინაუგურაციაზე ვარ ნამყოფი. აბა რადგან მოხდა? ავიცი, აი დუშანბეში ვიყავი მეც, ოღონდ ამათგან განსხვავებით, მეც ვიცოდი რატო ვიყავი, მიშას და ერთად ვიყავი. იმათაც იცოდნენ რუსებმაც და ამერიკელებმაც, იმიტომ რომ ის დასაწყისში არ ბღეროდა ჯერ და რაც ნორმალურად გამოიყურებოდა და ნუ ბუნებრივი ის ქონდა რომ ის კი არა რომ გავაკეთებ, მაგრამ თუ გადავწყვიტე დივერსიფიკაცია და თუ ამერიკელებთანაც მომინდა ურთიერთობა, თქვენ ხო გამიყვანთ ამერიკელებზე რა და ამიტომ გასაგები იყო რატო ვიყავით იმ დუშანბეში პუტინის გვერდზე დასახატად კი არა, აი ეს ხაზი იყო რა. ხო და ისიც ხო ბოლოს ის თურქმენბაშიც აი მაგას ვამბობ რა, საყრდენი ტიპი ვინც ყავდა ყველაზე ერთგული ეს ვიცე-პრემიერი, ვისი აწყობილიც იყო აი ეგრე ზუსტად ეს სისტემა, იმას რუსებმა იქიან აქიან შემოვარეს ვერა და მერე წაიყვანა რუსეთის ელჩმა რაღაც აბანოში, დაათრო და ნუ აი თვალზე თქვა რა, აი მანო დაბერდა ეს და გამოსიeda თუ რაღაცა და ის ჩაუწერა ანახა, მოხსნა თუ არა სამ დღეში ნუ მოუკვდა, მოკლეს უფრო გამოეცალა ეს საყრდენიც და ეგ იყო თავის ხელით გამოაცლევინეს და ახლა ესეთი აქ უფრო ერთი ეგეთი არ აყავს თუ დობის ამბავში ჩოვენიძეა მაინც ეგეთი რა რომელზეც აი სულ პირდაპირ აი ძველი აი არის მსახურებიდან აი ჩუბინძე დარჩა ერთადერთი ჩუბინძე ახლა მესენჯერი ახლა გავრილოვის ხამის ჩუბინიძე მიუტანა ეს ბრძანება იმას ხო ეხა აგერ ირანის საელჩოშიც კი ჩუბინიძე იყო მისული ხო დობის ამბავში ეგ არის სპეციალურად ვიძახი რომ აი ხო რო დაიჭერს მაშინ დაერხება ბოლომდე მაგრამ დაიჭერს ჩუბინძეს აიჭერს აუცილებლად ნუ ჩუბინძეს რაღაცა აი რამიტომ ვიღაცა ეთქვის რაღაცას და ბოლოს მაინც დაიჭერს და ეხა კალაძეზე მითხარი ერთი აი ამ საერთოდ კალაძე რა თავის თამაშობს ვინმესთან აი კალაძეზე მე ძალიან ჩამოყალიბებული სამაქ აი ბოლო მოვლენებზე რომ რამ გადაარჩინა კალაძე პრინციპში იყო გამზადებული კი იმიტომ რომ ტყემალაძე დანიშნეს იქ ვიცემერად ხო და იდეაში კამპანია ტყემალაძეს უნდა წაეყვანა მაგრამ უბრალოდ რაღაც მომენტში გააკეთეს კვლევა და ნუ კი აყალბებ, მაგრამ რაღაცა ხო უნდა დაწერო, რომ ზედ დააშენო ეს გაყალბება რა და ნუ დინა ის ტყემალაძე გამოვიდა ნულოვანი რა. და ნუ მანდ გადაწყდა ის კი არ არის კობახიძე მთხოვა კალაძეზე ეგ სისულელე. უბრალოდ ნახეს რომ ეს კალაძე ასე თუ ისე წერს რა რაღაცას მაინც. ამიტომ გადაწყვიტეს რომ აი იყოს. მაგრამ აი ეხა გადარხეული, იმიტომ რომ ეხა უკვე არჩევნები ჩატარებულია, ეს ტყემალაძე არის, ის კანონი უკვე მიიღეს თუ არ ვიცი, მაგრამ მიიღებენ რომ ვიცემერს შეუძლია იყოს და იყოს. ამით დაიჭერენ და არაფერი არ მოხდება რა, მე ყავთ რა მეორე. რა შეჭირდება მისი დაჭერა უბრალოდ პერსონაჟი? ქეში. აქ ორი ვერსიაა, მე მეორეს ვეყვნობი, ვემხრობი. ნუ არის ორი, ნუ ერთი არის რომ ბოლომდე გაპარსავს და გაუშვებს. თუმცა კალაძე დიდი ხანია ოცნებობს რომ გაუშვან. იმიტომ რომ ფული აქვს, ყველაფერი აქვს და ძალიან უნდა რომ წავიდეს, მაგრამ ეგრე არ უშვებია. მეორეა რომ მაინც დაიჭერს, მე მგონია რომ მაინც დაიჭერს. აი კარგად გაიცნობა ყველა кейს, სადღაც გაასხამს მერე და მაინც დაიჭერს, ეგრე მგონია. მე როგორც ვიცი, შედაწყაროებიდან თან განსაკუთრებით არ უყვარს და განსაკუთრებით არ უყვარს და ყოველ. ნუ ხო, იმიტომ რომ ეს რაც პლუსი აქვს, ის მინუსი აქვს, ხო, რომ თავისი მხარდამჭერები ყავს. ამისგან განსხვავებულები კიდე. ეგ პლუსია რომ მაშინ მაგან იყაროს მერად, მაგრამ მინუსია რომ რატო ის არ მოწონდა და ეს მოწონდა ეგრე რანაირად, ეგრე ხო არ შეიძლება. ის უნდა მოწონდეს ჯერ და ამიტომ არ უყვარს ბუნებრივი. თან მე ნუ კაპეიკის ამბავშიც ამას უკვე ძალიან ბევრი აქვს და ეგეც არ უყვარს რა თქმა უნდა. ხო და ქეშის ამბავი ეხლა მაინც წამყვანია რა, ქეში დაძდევს და ეხლა მაღაზია მეტი ქეში ვიცა კალაძეზე. ეხლა მოვრჩით ამ გადაცემას, შევაჯამოთ, აი რისი თქმა გვინდა ამ გადაცემით რა. ამ გადაცემით მე პირველ რიგში იმისი თქმა მინდა რომ ჩვენებს აქეთან აპირს მინდა კიდე ერთხელ უთხრა რა რომ რაღაცნაირად უნდა შევძლოთ აქეთ დალაგება რა, იმიტომ რომ აი ვარწმუნებ ყველას
როცა არ იყო ეგრე არ ვიძახდი რომ ეგრე არის რა. ეხლა ძალიან დასუსტებულები არის. და ეხლა აქეთა მხარე რო იყოს წყობრა დაალაგებული, მართლა შეიძლება უკვე არ ვიძახი რომ დღესვე ამ წამსვე, მაგრამ შეიძლება უკვე რა. და ოღონდ აქედან რაღაცა გასაგები მესიჯი ჭირდება ხალხს რა, ალტერნატივა ჭირდება, ნუ არ გამოდის უბრალოდ სხვანაირად ხო ხედავთ არა. კი შეიძლება რაღაცა ისეთი კატაკლიზმი მოხდეს, რომ რაღაცნაირად ჩამოინგრეს, მაგრამ ნუ ეს ძალიან ისე არის რა, უნდა ვიჯდეთ და ვიმარჩიებოთ და აქეთა მხარეს თუ დაალაგება მოხდება, ბევრად ადვილი გახდება. ბევრად სუსტები არიან. ახლა მე მაგალითად ვფიქრობ, რომ შარშანდელ ინტენსივობამდეც კი რომ შეძლო მიტინგების აყვანა, ეხლა ვერ გაუძლებენ რომ გეკათი და მდინარაძე და იმითი. იმიტომ რომ არ არის ეხლა იგივე სპეცრაზმიც მოკლედ ის დაქირავებული ბანდა აღარ არის. ხო, ეხლა არის პოლიციური სპეცრაზმი, მართალი გითხრათ 4-ში რო უყურებდი, პირველად სპეცრაზმი მოიქცა ისე როგორც სპეცრაზმი უნდა მოიქცეს რა, გაასუფთავა ტერიტორია, გაჩერდა არც დევნა, არაფერი, ეგ არის. ნუ ვიცით ეს კაცი ეხლა ვინც არის გედერ და ეგეთი ტიპია რა. რომ ეგ იცის და მაგას ასრულებს და ამიტომ ეს არის რა, რომ აქეთან ხარ პირველ რიგში თორედ ნუ თვითონ ბევრი რამე იქნება, ეხლა ეს ირანიც იქნება, კიდე მე დარწმუნებული ვარ ეხლა იგივე ბრიტანეთმა რახანეს პირველი ნაბიჯი გადადგა, რა თქმა უნდა, ყულევსაც იზამს და რა თქმა უნდა, ბიძინასაც იზამს. და კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ბიძინა მიცოდეს, რომ აი ეს რაც მოუვა ეს სანქციები, ეგ რუხაძისგან მოსდის აუცილებლად მისი მეშვეობით. ხო და ასევე ხო იქ ორბანი ცოტა ხანში აღარ იქნება, ის გზაც თუ გაიხსნა, იქაც იქნება ეს ყველა სანქციები. შესაბამისად აქამდე რო ტრიპაჩობდნენ რომ არაფერი არ არის, ეხლა ხო ნახეს ეს სანქციები რა არიან რა. ისინი გაყურსულები რატო არიან პირველი დასანქცირებულები? იმიტომ რომ იმათ ნახეს უკვე, აიხანია ნახეს და მიხვდნენ რომ არავინ არაფერს არ ატყუებდა. და აი ეს იმხარებას ხო, აი ხარება და ნობელაური და ისა და დაასანქცირეს მესამე დღეს ღირსების ორდენი გადასცა და მერე საერთოდ მოისროლეს სანაგველსა და ის უბრალოდ გადარჩა დაჭერას, მაგრამ მაგდენ მოასწარე რომ იმხარებას იმასაც შევპირდი რომ პირველს დაგასანქცირებ თქო და გამოვიდა მართლა და იმასაც შევპირდი რომ აუცილებლად გადაგაგდებენ თქო და გადააგდეს კიდევაც. ეხლა ხო იცის უკვე რომ ყველაფერი ეგრე არის სინამდვილეში. და აი კიდევ ამ პროცესს რო უყურებ, სიამოვნებს რა, იმიტომ რომ აი ეს როგორ ეცვლებათ სახეები და როგორ ხვდებიან სინამდვილეში რა არის ეს სანქციები. აი ეგ არის ძალიან სასიამოვნო და ჯერ კიდე ბოლომდე არ არიან მიხვედრილები. კიდე ნახავენ ბევრ რაღაცას. და კიდე ნახავენ კიდე სხვა სანქციებს. ასე რომ ანუ რუხაძის წინასწარმეტყველება აუხდებათ. აუხდებათ აუცილებლად რა თქმა უნდა. მოკლედ, მე ესე ვფიქრობ, რომ მეორე ნაწილი ბევრად უფრო საინტერესო იყო პირადად ჩემთვის. ნახოთ, აბა რა სიტყვით ჩვენი მაყურებელი და ეს თქვენი შთაბეჭდილებები გაგვიზიარეთ კომენტარებში, როგორც გითხარით. ჩემი აზრით, ეს კიდე უფრო ბევრად საინტერესო იყო მეორე ნაწილი. დიდი მადლობა გივის, მესამე ნაწილსაც ჩავწერთ, როცა ამისი დრო იქნება. მოკლედ, დიდი მადლობა თქვენ და მომდევნო შაბათამდე გემშვიდობებით. მადლობა ეკაშენით.